ეს ჩემი პირველი მანქანა, ჩემი ბაგი, ეს არის ალბათ 80-იანი წლები. ხო. პირველი ავტომობილი 18 წლისა მაწყო, თუმცა მხოლოდ რამდენიმე დღეია. მანქანის საწყობა იმდენად მოეწონა, რომ გადაწყვიტა შემდეგი შეექმნა. პროფესიითაც ავტოინჟინერი ვარ და შესაბამისად გამოცდილება ცოდნა, ხაზვა, გეომეტრია დაგროვდა და სურვილი მისწრაფება, ხო? და ეს ყველაფერი ჩავრთი ამ საქმეში რა, მე გამომადგებდი რაღაც. Ну, башобаш ხო თამაშობ სათამაშო მანქანებით, არა, მე იზდები და მე ნამდვილი მანქანებით თამაშობ რა. ჩქეს ტრუბებია რა. ტალტრუბებით აიწყო მთელი каркаსი. აქ რო 1 მმ შეცდომა დაუშვა, აი აქ უკვე სანტიმეტრს გაძლევს რა. ხო და ეს რო გავაკეთე და მმ-ში რო დამჯდა, წარმოიდგინე რა მხელა სიამოვნება იყო რო რამდენიმე დღე ვეღარ მივეკარი ამ საქმეს. მხელა ადრენალინი მივიღე სიამოვნებისგან რა. ავტომობილის ნაწილებს თბილისში, ელიავას ბაზრობაზე ხიდულობს. ამბობს, რომ ეს მისი ძირითადი საქმე არ არის. მანქანის ასაწყობად კი მხოლოდ მაშინ იცლის, როცა დრო აქვს. თავიდან ეს გაკეთდა თაბაშირში იყო ყველაფერი. აი, რასაც ხედავთ, ეს ყველაფერი გამეთებული იყო თაბაშირში. სულ მთელი მანქანა. ხო. და შემდეგ მოხდა აქედან ყალიბის აღება, ასე ვთქვათ, მატრიცა. და აქედან მე როგორ ფორმები ჩამოვასხი და ეს ფორმები ეს არის. ეს ყალიბები მე შენახული მაქვს რა. რო დამჭიდეს ამის მსგავსის გაკეთება ძალიან სწრაფად გავარეთებ. აი ჯერ მარტო ამ დეტალის ჯერ არ იცის ახალ მანქანას რას დაარქმევს, მაგრამ ის ზუსტად იცის რომ ავტომობილის სახელს ახალციხეს დაუკავშირებს. ფერები იქნება ეროვნული დროის ფერებში მიდა. აი ამ კანტის ზემოთ ზედა ნაწილი იქნება წითელი და გვერდები თეთრი. პირველობით წითელი. ფარები და წინა ეს ნაწილი აქ სიტკა წავა, ესეთი იქნება შავი. შავი, წითელი და თეთრი, ესეთი აი კომბინაცია ძალიან მომწონს. ბიჭაში რომ დადგები ნარდი. მანქანის საწყობას 51 წლის გურამ სოდაძე თითქმის 3 წელს ანდომებს. 3 წელი დასჭირდა მისი საყვარელი ავტომობილის საწყობას, რომელსაც სახელად ჯეირანი დაარქვა. ჩემი პირშოა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან დიდი შრომა, ფიქრი მაქვს ჩადებული, ეს ჩემი ოცნების მანქანა იყო, დიდი ხანი ფიქრობდი ამ მანქანაზე. ხო და ძალიან ზურფასია, მეკითხებიან, ხომ არ გაყიდი? ან რამდენად გაყიდიდი, მაგრამ მაგ თემაზე საუბარიც არ ამსურს არანაირად. იმიტომ რომ ასაკში შევდივარ, მე ვეღარ შევძლებ ეხლა ასეთის გაკეთებას კიდე ხელა შრომა მიაქვს, რომ ძალიან დიდი. ხო, ამიტომ დავიტოვებ და ასე ვიკატავებ ხოლმე რა. სამომავლო გეგმებს ისევ ავტომობილის აწყობას უკავშირებს. ახლა სამბორბლიანი მანქანის შექმნაზე ფიქრობს. იმ შემთხვევაში თუ გამოუვა, ხობს ბიზნესად აქცევს.